მოგესალმებით მეგობრებო და ამ ვიდეოთი გვინდა გაგიზიაროთ ჩვენი რიგით მეორე მოგზაურობა ამჯერად კუნძულ კვიპროსზე, სადაც გავემგზავრეთ ერევნის აეროპორტიდან. მათთვის, ვისაც გაუჩნდება კითხვა თუ რატომ არ გავემგზავრეთ ქუთაისის აეროპორტიდან კვიპროსზე, განვმარტავ, რომ ეს იყო განპირობებული ორი ფაქტორით. პირველი დრო, ქუთაისის აეროპორტიდან იყო გამგზავრებაც და დაბრუნებაც ღამის საათებში, რაც ჩვენთვის იყო მოუხერხებელი, ხოლო მეორე იყო ის, რომ თითქმის არც ერთი ჩვენთაგანი აქამდე ნამყოფი არ იყო ერევანში და ეს იყო კარგი შესაძლებლობა მოგვენახულებინა ჩვენი მეზობელი ქვეყანა. რაც შეეხება ჩვენს შემადგენლობას, ალბათ ვიდეოს სათაურიდან გამომდინარე უკვე მიხვდით, რომ ამჯერად წინა მოგზაურობისგან განსხვავებით გავემგზავრეთ მხოლოდ რვა ადამიანი. აკო, ლეო, როინი, გიო, იგივე ჭყიპინა, უჩა, სანდრო, თორნიკე და გიორგი. აი ეხა ორი სიტყვით თქვით, სად მივდივართ, რითი მივდივართ და ეხა მივდივართ ძმა ერევანში და მერე ღამე არის ფრენა 11 საათზე. ერევნის აეროპორტში გასამგზავრებლად გადავწყვიტეთ დაგვექირავებინა მინივენი, რაც საერთო ჯამში დაგვიჯდა 400 ლარი, ანუ კაცზე 50 ლარი და ამდენივე უკანა გზაზე. გამოდივართ მაგნოლიის პარკინგიდან. რას ითვლით, ე? რავი, რა უნდა ვთქვა ძმა, მივდივართ, კარგ ხასიათზე ვართ. კაი განწყობით ვართ ძა. ლევანი, აბა რა სიტყვი? ჩემო ჭყიტუნია. კარგია. რა არის კარგი? მგზავრობა, კარგი ავტობუსია. ხო. როინ რას, თქვენ რას გვეტყვით? კმაყოფილი ვარ ტრანსპორტით, პასაჟირებით. ხო. ბლინები უკან ულაგია. ჩემი შტანი. ალექსანდრე. ალექსანდრე. აქ თქვენ რას იტყვით? რავი, ჯერჯერობით ვმგზავრობ. კმაყოფილი ხართ? ჯერჯერობით. გიორგაძე, რას იტყვით? რა ვიცი, მივიდივართ მშვიდად, წყნარად. განწყობა კარგია, ცოტა დაძაბულები ვართ, მაგრამ გადაიგებს. სანდრო, აბა როგორ განწყობით ხარ? რავი, ნორმალურია რა. ხო არ გეშინიათ? ყველაფერი კარგად იქნება. რა? ხო და ეს საწლად ვარ მე შუაში რა. თან ეს ახალგაზრდა მაწუხებს. ალექსანდრე, აბა მოგვახსენე შენი თავი გამანები რა, შემეშვი რა, ჩემთვის წყნარად ხო ვზივარ? შემეშვი. მიდი რა. საზღვარამდე ესე იგი 45 გვინდა კიდე. გავლას რა დრო დაჭირდება? გააჩნია რიგი თუ არ არის, არ ყველაზე მეტი? ყველაზე მეტი 3 საათი. 3 საათი? ყველაზე ცოტა? 5 წუთი. 5 წუთი? ო, არა მაგარია. შემოვედით მარნეულში. აი მარნეულში კარფურიც ყოფილა. აი აქ არის TBC ბანკი. ხო, ბანკომატი უნდა დადგეს. წარსულში. პირველი შესვენება. მაღაზია იქიდან არის, ბანკი აქ. აი ესე რომ მივდივართ, ბაზარი არის და მან აკეთებდა მაგარი ქაბაბი. აი აბა რუსი რო შეგვიდეს. გავაკეთეთ წუთიერი შესვენება, მაღაზიაში ვართ, რაღაცები ვიყიდეთ წყალი, კოკა-კოლა და გავაგრძელებთ გზას ერევნისკენ. ყველა მანქანაში ხართ? ჯაქდა? გაჯექი რა, წავედით. აი ნახეთ, ისა ჩვენთან არის დუტი ფრი. ხო. თუ იმინა სომხური კონიაკი გინდათ. ხო. დუტი ფრიში ძალიან იაფია და ორიგინალია. ვა, მანდ ვიყიდოთ. ხო, შედით ნახეთ თუ მოგეწონებათ რამე, სამი დუტი ფრია. ყველაზე იაფია პირველი. მე გაგანაწილებთ უცებ, კუჩა და თავისი დიდიშვილი დაწვებიან ერთ ოთახში, ორკაციანი ხო არის? როინი, თორნიკე და სანდრო დაიძინებენ ერთ ოთახში, მე, გიორგი და ლევანი დავიძინებთ ერთ ოთახში. ბაზარი არა. მეგობრებო, უახლოვდებით სასომხეთის საზღვარს. დაძაბულობა მატულობს. ვიცი, ეხლა რო ეგონათ რომ მიტინგზე მიდივარ და არ შეგვიშვა. მეც მაგაზე ვიძახ, მაგაზე ვღადავ მე. ვიფიქრე და ხა, მაგრამ არ ვარ. რაზე? რას ეგ? ეხლა გვინდა მარტო პასპორტები, ხო? დიახ. საზღვარგარეთ. უნდა ჩავიდეთ ყველა. ხო. კრიმინალური საზმოს წევრი უჩა ტორაძე. ამასობაში მოვედით საზღვარზე, ეხლა გავივლით პასპორტ კონტროლს და გადავალთ უკვე სასომხეთის რესპუბლიკაში. ან სომხეთის რესპუბლიკაში, როგორ უფრო სწორია არ ვიცი. გული. გულსმა მოიმატა გულისცემა. პასპორტ ხომ მოგვაქვს როგორ? იმედია. რაღაც მშვიდად. მოვიდით არ მენის კი. მეგობრებო, გამოვიარეთ პირველი პასპორტ კონტროლი ქართული მხარე და ეხლა უნდა გავიაროთ უკვე სომხური მხარე. ისევ ვსხდებით მანქანაში. A few minutes later. სომხეთის საზღვარიც გამოვიარეთ, სომხური მხარეც გამოვიარეთ. არაფერი პრობლემა არ შეგვქმნია, ეხლა უკვე შეგვიძლია მინივენით გავაგრძელოთ გზა. მძღოლი სად წავიდა? რეგისტრაციას გადის. აა, ეგეც საკეთებს, ხო? რა მძღოლი არა მგონი. ეხლა რა ხდება აბა ბიჭებო, საზღვარი გადაკვეთილია ესე იგი. საზღვარის გადაკვეთილია, ხიფათმაც გაიარა. აი გავაჩეროთ. ყველაფერი. ასიანი. სად მივდივართ ეხლა? ეხლა მივდივართ. კონიაკის იქ ვერ გავდივართ, ხო? მივდივართ კონიაკის საყიდლად, მერე კაი ქაბაბის საჭმელად. და ტონმა. ალო. აბა თან თქვით რაზე ვართ ეხლა მოსულები? კონიაკის. მოდი დიდი კონიაკი არ გვინდა ეხლა ძალიან არ დათვრა. თითო-თითო აიღებდით რა და დალევდით, აღარ ჩექა გინდა არაფერი. მე არა ვსვამს, სანდრო არა სვამს. ესეთი კონიაკი ავიღოთ ორი ცალი და 5 minutes later. კმაყოფილი ხარ ბატონო გიორგი? რა კმაყოფილი ბიჭო, აბა უკვე რა მომიტანა. ბავშვობის მაგაცმა რა მომიტანა ძმაო? ერთი ჭიქა ვარ იძახდი და ერთი ჭიქა არის რა, რა რა ჭიქები წამოიღეთ მეთქი ძმაო, ერთი ჭიქა კი მომიტანოს მეთქი. შენ რა სომხური კონიაკი. ორი წელი ეს იცი რას ეს არის გელბოი. გელბოი. ეს არის სომხური ჭაჭა. დავაი დალიე გააქალა და ტერა. კრუასანები არის ბიჭებო. აბა ეს დალიეთ და შეფასება გვითხარით მერე, კარგი არ არის კარგი. აბა მშვიდობიანი მგზავრობა. ხუთწლიანი დაძველებით არის. ჩემი შვიდიანი. პირე გვიკეთა. აი აბა სადაც ვიწყებ. აი წყალი რო წყუროდეს და აი იმით მოგიტანო. აი იმით რომ მოგიტანო, აი აი აბა რას ტყვი უჩა? მაგარი იყო ძალიან. შენ ხო კმაყოფილი ხარ? კი. მე დაჟე ორი ცალი ორი ცალი გაქვს. არ დალიო ხოლმე. პროსტო გეგო პიპეტკაო იცი? წყალი არა, გაფხმა. აბა ჩვენ მგზავრობას გაუმარჯოს, მშვიდობით წავსულიყავ, მშვიდობით ჩამოვსულიყავ. ესეთი და სხვა მრავალი. ორი წყალი ორი წყალი უკრიდან ორი წყალი რა უკაცრავ. გაუმარჯოს მგზავრობას. გაიხარეთ მშვიდობით, მშვიდობით ჩავსულიყავით, ჩამოსულიყავით. დიდება უფალს. მშვიდობით, მშვიდობით ბევრ და გვფარავდეს ყველას. კაი მოგზაურობა აბა ბიჭებო. გაიხარე, გაიხარე უჩა. კაი ძმაო, დაბას ბოგა. დავე ძმაო. ხშირად წავსულიყავ ძმაო. ეხლა მოვიფიქროთ წლის ბოლოს სად წავიდეთ. კონიაკზე გავგზავნე. წავიდნენ. 700 გრამიანი უნდა ეყიდათ და რამდენ გრამიანი მოიტანეს? 50. ეგ რა 700 გრამი რო საზღვარზე. აიმე. დაგხოცავდა ესე ვერ. რა დაგხოცავდა რა. მოიტანა ცოტა ბიჭო. მაგრა ძმაო, იმ ვეღარ ვაზრობ. პიში მაქვს სპირტის გემო, ეგ არის всё, მეტი არაფერი. Իժգեղեցիկ աչքեր ունես, չեմ կշտանում նայելով։։ რა ქვია მუღელტეხილს? ეს არაფერია, ეს ორი პატარა პავაროთი. რა. ეს ოჯუნის მერევალი ქვია. ოჯუკი? ოჯუნი, ოჯუნი. ოჯუნი. ისე ნეტა თბილისში, საქართველოში უფრო ბევრი რამე კეთდება თუ არ? საქართველოში. ხო. ეს გზა უკვე 7 წელია. ეხლა ორი სიტყვით თქვით რატო გავჩერდით? ქაბაბი ხო? უნდა ვჭამოთ ქაბაბი, კაი. აი არ დაგაგე. სად დავსხდით? აი ხეხზე. ხეხზე? ხო, მაგ იქ, მაგ მო შეგული ჩატარა. 15 minutes later. აი, ქაბაბიც მოვიდა. ჩემი ქაბაბი აქ არის. უნდა იყოს? ქაბაბი არ არის? ისე ლოდება. ქოქო. აბა ერთი პირველი შთაბეჭდილებები, რას იტყვით, როგორ იქნება? ჩემი არის ხახვის გარეშე. შავ-მოსავით დაგიწყო? ახალი პარტია მოვიდა. აბა რას იტყვით? თოკო მწვანეც უთხარით და იქნებაო? წავედით. აბა როგორ ჩაიარა შესვენება? გემრიელად. რას იტყვით? აი ქაბაბი არ იყო. მე არ მომეწონა. ქაბაბი? აი ძალიან ჩვეულებრივი იყო. მწვადი მაგარი იყო. ეხლა ჩავსხდებით და გზას გავაგრძელებთ. გამოიბურთე. როგორ შეაფასებდით აბა ამ რესტორანს? აი? მწვადი იყო სასწაული პირდაპირ უგემრიელესი. აი იდეალურზე იდეალური იყო მწვადი ოღონდ მართლა. რაც კაი იყო არ გავსინჯებ. მერე გამოვლის შევჭამ. რა ქულით შეაფასებდით 10-დან ქაბაბს და 10-დან მწვადს? მწვადი 9, ქაბაბი 7. მწვადი 10. ქაბაბი რა 7 ეგ რა. შენ? მე ქაბაბი უფრო მომეწონა. ქაბაბი 8. მწვადი 7. ჩემი შეფასებაა ქაბაბი 8, მწვადი 9. ეხლა ჩვენ გავდივართ სპიტაკს, ხო? დიახ. ეს არის სპიტაკი. რა აქ Ժամանակը թանկ թվում էր անժամանակ։ Ժամերով իրար սիրում էինք մի ժամանակ։ Ժամերն եմ հաշվում, որ հիշել քեզ դադարեմ։ Ժամանակը հետ տամ ու քեզ պինդ փաթաթվեմ։ Ժամանակը թանկ թվում էր անժամանակ։ Ժամերով իրար սիրում էինք մի ժամանակ։ Ժամերն եմ հաշվում, որ հիշել քեզ դադարեմ։ Ժամանակը հետ տամ ու քեզ պինդ փաթաթվեմ։ Գիշերները սոր են, հին օրերը սուր են։ Քեզ հիշում եմ, կորում եմ, կորում եմ, կորում եմ։ Ես առանց քեզ մարում եմ, մարում եմ, մարում եմ։ Նոր եմ զգում քո բացը, սիրո չորն ու թացը։ Չլինելդ ներում եմ, ներում եմ, ներում եմ։ Չեմ ասում, բայց սիրում եմ, սիրում եմ քեզ։ Ժամանակը թանկ թվում էր անժամանակ։ Ժամերով իրար սիրում էինք մի ժամանակ։ Ժամերն եմ հաշվում, որ რაცმინდა იყავი თუ არ იცი აბა სადა ვართ ბატონო გიორგი? ერევანში შევდივართ ძმაო ეხლა მივიდივართ აეროპორტში პირდაპირ. შემოვედით უკვე ერევანში და მოხვდით საცობში. გიყვართ საცობში დგომა? გიჯდებით. უახლოვდებით აეროპორტს. რამე. დოქტორი მჭირდება. დოქტორი მჭირდება. სანდროობა გაკანკალეთ. აბა ბიჭო, მაგრამ მაშინ. მოვედით როგორც იქ მოვედით უბრალოდ. დიდი მადლობა. სასიამოვნო იყო თქვენთან ერთად მგზავრობა. დაგირეკავთ, ხაზზე ვარ. შენ გაიხარე, კვლავ დიდი მადლობა პატივისცემას. რამდენჯერ გაგვიჩრა? მივედით აეროპორტში. 11 საათზე გვაქვს ფრენა, 11:20 აქედია და გავფრინდებით და ბევრი ტკბილი მოგონებები დაგვრჩება რა. ძალიან კარგი. როგორი განწყობაა აკო? ძალიან კაი, მეორე ვჯდებით თვითმფრინავში და არ მაქვს შიში არანაირი. რა ბატონო ლევან, თქვენ რას თვლით? მშვენიერია, ჩამოვედით, ძალიან კარგი გარემოა, კაი სიტუაცია და იმედია მშვიდობით ჩავალ ადგილზეც. ეხლა ჩვენ ვართ აეროპორტში. ვემზადებით გაფრენისთვის, ჯერ უნდა გავიაროთ რეგისტრაცია. სანამ გავილეთ რეგისტრაციას, გავისვენეთ რა ცოტა ხან რაღაც ყავა ჩაი რაღაცა ჩვენ გონში რა. მშვენიერი. ეს რა მხარდია ეგ? შემოbrunდა. ტუზი? ეს ის მოვიდა, კაცო. A few moments later. პასპორტ კონტროლი გავიარეთ და ეხლა ველოდებით რომ თვითმფრინავში ჩავჯდეთ. აი ეს პირველი გეითია ჩვენი, აი აქვე. დანარჩენები სად არიან? დანარჩენები დადიან. ემზადებიან რაღაცებს. სად წავიდეთ? მოკლედ დიდი ლოდინის შემდეგ, როგორც იქნა, მოვიდა ჩვენი თვითმფრინავი. ეხლა ველოდებით რომ ჩავჯდეთ თვითმფრინავში და წავალთ. ძალიან კარგი, 2 საათ ნახევარი დაჭირდება ფრენას. აი ჩვენი თვითმფრინავიც გამოჩნდა. 21 რიგში ვართ, ესე იგი, ბიჭები ცოტა არეულები ვართ, მაგრამ ერთად გვინდოდა დაჯდომა, რომ რაღაც ველაპარაკა ეს და, მაგრამ არ მოხდა. არა უშავს, არის აქ ადგილები, მერე გადმოვიდნენ ბიჭები. 2 საათი დაგვჭირდება ფრენისთვის. ხო? მეთქი შენ და ო არაფერი არ ყოფილა რა, ესე წამიერად რაღაცა მოიტანო და უცხოს მოწყვეტდა და ხო რა, მეთქი კიდე დაადგა, რა. ადრენალინი ხო? ხო რა. რა ადრე რო ყავდა მერსედესი ძმაო. ტბით მანქანა ხო იმენა ტანჟირზე ხათრით დადიოდა ძმაო და იმენა აი ზედ იჯდა ხოლმე მანქანას მაინც 200 მიდიოდა. მართლა გაღიარებ რო მაგარი ხო. რაში? ტარებაში მაგარი. რაში? ტარებაში. აიძილო და იარაღა. A few moments later. ინგლისურს მცოდნე ტიპი გინდა და აუხსნას რა სად მიდიხარ და რაზე. ბიჭო, მარტო ინგლისურის ტიპზე არ არის რა, ის აი ესე რომ მიდიხარ, სიგარეტი რა ესე მიდიხარ, რა მაღაზიაში. აი ტაქსი დგა, ადით, წავედით. მოკლედ, მივდივართ ტაქსით. თითო ტაქსი 70 ევრო. აი ჩვენი მეგობრები მეორე ტაქსიზეა. ეხლა ველოდებით ერთმანეთს და წავალთ ერთად. როგორც იქნა გავიარეთ რეგისტრაცია და ავდივართ ნომრებში. Which is good. Okay, thank you. Thank you. That's for two person. აბა, ჰე, აბა ხო. Show you something here. So you have the view, okay? Yeah. This is the best view. In the morning, you have very good view. Hello. There, Yeah. you can see the Hello, Georgia. sea, everything. Okay, thank you very much. So you can keep it, enjoy your stay. I will see you tomorrow. სხვა რა სიტყვით, დღეს როგორ შეაფასებდით? ცოტა დამღლელი, მაგრამ ცოტა დამღლელი, ნერვების მომშლელი, მაგრამ.